ჩვენი თეატრი კვლავ გასტროლებზე მიდის. არის რაღაც განსაკუთრებული მატარებლით მგზავრობაში. აქ დროც გაქვს და განწყობაც და აკვირდე უფრო მეტს. მატარებელი მიდის. ფიქრობ, როგორ შეგხვდება მაყურებელი. ქალაქი, სადგური. ეს ხომ ერთგვარი ქალაქის სავიზიტო ბარათია. იხურები ფანჯარაში და ამჩნევ თუ როგორ იცვლება გარემო და თავად მატარებელიც. ეს განსხვავებული ტრანსპორტია. აქ ხომ ყველაფერი ისეა, როგორც თეატრში. ყიდულობ ბილეთს, ირჩევ ადგილს და მოგზაურობაც იწყება. მგზავრები თითქოს მაყურებლები ვართ. გარემო კი სცენაა, რომელიც ყველასათვის ერთნაირად იცვლება. თითოეული მგზავრობა ხომ ერთი უწყვეტი ისტორიაა, რომელიც მატარებლის ფანჯრის მიღმა იწერება.